ეს არის ლოლექსოლი თიუთორს და ამ ვიდეოში ჩვენ გავაგრძელებთ წინა ვიდეოში განხილ საკითხების საუბარს. ეს არის სასამართლო განხილვა და გადაწყვეტილება. სასამართლო პროცესზე თითოეული მხარე წარადგენს თავის საქმეს. ლოცმეებს კვეთით კითხავენ, იწარმოება იურიდიული არგუმენტები. გადაწყვეტილება. მოსამართლე ან მაშინვე იღებს გადაწყვეტილებას, ან ტოვებს მოგვიანებით გამოსაცემად. ხარჯები. ჩვეულებრივ დამარცხებული მხარე იხდის გამარჯვებულის ხარჯებს, თუმცა ყოველთვის სრულად არა. სასამართლო პროცესი ტელესერიალი არ არის. ეს არის მეთოდურ წესებზე დაფუძნებული და ხანდახან ცოტათი მოსაწყენიც კი. მაგრამ სწორედ აქ მიიღება სამართლიანი გადაწყვეტილება. დასკვნა. აი ეს არის სამოქალაქო სარჩელის ციკლი ინგლისსა და იულში. ეს არც სწრაფია და არც იაფი, მაგრამ თუ სწორად ჩატარდება, ის ძლიერ ინსტრუმენტად იქცევა. თუ სარჩელის შეტანა ან მის წინააღმდეგ დაცვას აპირებთ, არ იაროთ ამ გზაზე მარტო. რაც უფრო ადრე მიიღებთ იურიდიულ რჩევას, მით უკეთ პოზიციაში აღმოჩნდებით. ამიტომ დაგვაკავშირეთ Lolex სოლისიტორში, გაიარეთ კონსულტაცია ჩვენს გამოცდილ იურისტებთან და ჩვენ დაგეხმარებით ყველა.